ხევანდელ გადაცემას უმრავლესობაც უყურებს და უმცირესობაც. Რადგან ჩემი გადაცემის სტუმარია პარლამენტის თავმჯდომარე ბატონი შალვა პაპუაშვილი, აპლოდისმენტებით შევეგებო. როგორი არაჩვეულებრივი სტუმარი ყოლია ბატონო შავა და მე ესე გამოცხადების გარეშე დავჯერდი და არ ვიცოდი მე ბოდიშ მე გიხდით ბოდიშ და ელენე პაპუაშვილი აპლოდისმენტები ელენესაც როგორ ბრძანდებით ბატონებო კარგად ელენე როგორ ხარ ელენე როგორ ახარ კარგად კარგად ხომ არ ნერვიულობ არა რაღაცებს კითხავ ხოლმე და მითხარი კარგი არ დამიმალო არაფერი კარგი შევთანხმდით ბატონო შავა მზად ხარ კი, მზად ვარ. მაშინ შეგვიძლია დავიწყოთ. კი, ხდომა. ოღონ ხდომა სანამ დაიწყებთ. აუცილებლად უნდა ჩაქუჩი დაარტყოთ. ოღონდ ორჯერ. ანუ ესე დაწყებისას ორჯერ და დასრულებისას სამჯერ უნდა დაარტყოთ. შეგვიძლია დავიწყოთ, თუ უნდა დავარტყა და უნდა ვთქვა თუ ჯერ ვთქვა და დავარტყა. ხდომა გახსნილია და ორჯერ. ხდომა გახსნილია. კი ბატონო. საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე. ანუ იმერულად რომ ვთქვა პარლამენტის თავიკაცი ბრძანდები, ხო? იმერულათაც და ქიზიყურათაც თავიკაცი. ანუ კი ბატონო. პარლამენტში აი როცა არ ხართ, თქვენზე ხომ არ ამბობენ ისა, თავმჯდომარე არ გამოჩენილა? თქვა ჩვენ ძირითადად პირიქით არის ხოლმე, მე ვარ და პირი ბეძებრო. აა, სწორია. დეპუტატებიც ადგილზე იყო. კი ბატონო, იმაზე უფრო არის. ბატონო შალვა, ოპოზიცია რომ არ შემოდის ხოლმე პარლამენტში. რითი ერთობით ახლა იქ რა ასე? ხო, ვიცხენთ, ვეღარ ვეხობთ ხოლმე და ვიცხენთ, როცა არ არის ოპოზიცია, ასე რომ გვიწევს ხოლმე რაღაცნაირად თავი. მაგის ხათით მაინც შემოვიდნენ ხოლმე რაღაცაი. აუ, შეიძლება ხო, ხანდახან შეიძლება. ამითეც რაღაც გარკვეული ხალისი შემოდის ხოლმე პარლამენტის ხომათა დარბაზში. კი ბატონო. აბა ეხა ელენესაც ვკითხავ თქვენის ნებართვით. შენ რითი ერთობი ხოლმე? მე მეგობრებთან ვერთობი ხოლმე დაჭერობან. ოჰო. ზას თამაშობთ და ხუჭობანას, გაშეშობანას. კიდე თეთრი დათვები. თეთრი დათვები რომელია, რაც მე კი არ ვიცი. ანუ ვისაც ჯერ არის ორი ვიღაც თეთრი დათვი და ერთმანეთს კიდევს ბენ ხევს და დარბიან და ვისაც დაადებს პირველს და მეორეს, მერე ისინი ჩაკიდან და ვინც ბოლო დარჩება ის ის არის მოგებული. აა, ეს თეთრი დათვი არ მითამაშია აქამდე. მითამაში ხო? გაშეშობი რთული ამბავია, ხო და გაშეშობანას აქ სულ თამაშობ და გელას უ გაშეშებული ასე დგას. არ არის პრობლემა, ხანდახან რაღაცა ხო, აი ახლა გაი. ვინმესთვის თუ გითქვამთ, აბა შენ ერთი მთელი წელია რომ არ ხვა რომ არა მოგიღია, გისმენ რითი თქვა გინდაო. აი თუ ყოფილა ვინმე ეგეთ. აა, ძირითადად პირიქით არის, ვეუნები ვცდილობ რომ გაჩუნდნენ. უბრალოდ საქმეს მიხედოთ ხოლმე, ასე რომ პირიქით. ხო არა მოიღოთ, იყავით მასე. კი ბატონო. კახე, ნუ ქიზიყელი ბრძანდებით, ქიზიყელი. კი, ქიზიყელი. მარანი გაქვთ ბატონო შალვა? დიახ. გემრიელ მწვად საკეთებთ როგორც ვიცით, ღვინო არაჩვეულებრივი გაქვთ. კი ბატონო. რთველის პერიოდია. დიახ, დიახ. მე მგონი თქვენ კი არ უნდა მომეყვანეთ სტუმრად, მე უნდა მოსულიყავით თქვენთან სტუმრად, ამერია და მე უნდა მოსულიყავით თქვენ. კი ბატონო, გიმასპინძლებდით აუცილებლად, მწვადსაც. ახლაც არა ბატონო შალვა, გვიანი ბატონო. რა ვიცი? შეიძლება. თავმჯდომარეობა უფრო რთულია თუ თამადობა? ხო. თავმჯდომარეობა, იმიტომ რომ თავმჯდომარეს ყოველთვის უსმენენ და თამადა როცა ხარ 1 2 3 ჩიქის შემდეგ უკვე რაც გინდა ისე აღარ არის. აი, აღარ მისმენს, აღარავი რაც არ უნდა თქვა, არ არის პრობლემა. სხვა შორის იქ თავმჯდომარის ადგილას ჯდომაც არ არის, იოლი, იმიტომ სუ წყურადღების ცენტრი ხარ, განსხვავებით ჩემი სხვა კოლეგებისგან, რომლებსაც შეუძლიათ გავიდნენ, შემოვიდნენ დარბაზში, მე ზივარსო იქ სულ ყურადღების ცენტრი ხარ და რაღაცნაირად რთული ამბავი ხო? არ არის ადვილი. ზოგი ტელეფონით ასე ტრიალებს უყურებს რაღაცეებს ზოგიერთად და თქვენ ყველა ყურებთ და შეზომისად ვერ ახერხებთ. კახელებისთვის პარლამენტში მოხვედრა უფრო პრიორიტეტია თუ რთველში? აუ, გააჩნია. გააჩნია სეზონს, ესე გაზაფხულია თუ შემოდგომა არის, მაგის მიხედვით არის. აა, კარგია, სენიორი პასუხია, კი ბატონო. თქვენ თავმჯდომარეობას რაც შეეხება, ხა კენჭისყრაზე მარტო ერთი დეპუტატი იყო წინააღმდეგი, როგორც ვიცი, ხო? ხო და ხომ არ გაგირკვევიათ ვინ იყო? ან თქვენ ხომ არიყავით ის ერთადერთი ვინც? არა, ვერ გიყვე, ფარულია კენჭისყრა და რთულია გარკვევა. თუმცა სხვათა შორის რაც შეეხება ჩემს ხმას, ფიქრობდი რომ ჩემი თავისთვის ვიმეცა თუ არა ხმა, მაინც უხერხულობა ხო არ იქნებოდა და მე გამახსენდა გერმანიის პირველი კანცლერის კონრად ადენაურის ისტორია, რომელიც აირჩიეს ერთი ხმის უპირატესობით. ეს ერთი ხმა იმის ერთი ხმა იყო, ასე რომ ჩავთვალე რომ მაინც ყოველ შემთხვევაში შევწესო. რაიცი ახდენო. კი ბატონო, შენიერი. ელენე, შენ თუ ხარ პარლამენტში ნამყოფი?
გითამაშია რამე პარლამენტში? არა. ხო, არა და ხალხი ვიცი მე თამაშობენ იმ პარლამენტში საერთოდ ეს, მაგრამ მაგითომაც გითხე. ბატონო შალვა, ასევე ვიცი რომ საკმაოდ გემრიელ საჭმელებს აკეთებთ. სამზარეულოსთან ისე ძალიან ვცდილობ კი ბატონო. ხო და ანუ არ აი ხელი მაქვს. აი ხელი გაქვთ ხო? ანუ არს დაპირება გეშლებათ და არს დაპურება, ასე გამოდის. ხო, კი, კი ბატონო. ხო. სადოქტორო დაიცავით გერმანიაში. როგორც ვიცი, ხო მასია? ხო და თქვენ რა ასწავლეთ გერმანელებს? ო, ისევ იმ თემას უნდა დაუბრუნოთ. ანუ პრინციპში გერმანია მე სამეცნიერო აკადემია გამომატარა და იქით კი ქართული სუფრის აკადემია გავატარე შენ. აი, ჩვენ ის ხრის. ფოტაჟორის არ არის ეგ მარტივი ამბავი. სხვათ შორის იცის საზოგადოებამ რომ ქართული სუფრა და სუფრის ტრადიცია არის არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის ძეგლად აღიარებული და ამაში არის მთელი იდეა პრინციპში და ხა ბევრს ქონია შეხება უცხოელებთან, როგორ მოხიბლულები არიან ხოლმე ამ ტრადიციით და მართლაც არის ეს კულტურული მემკვიდრეობა, ასე რომ ბევრი ეზიარა ამ აკადემიას გერმანიაში, როცა ვიყავით ჩვენ ქოფნის დროს. ბევრს ზედმეტიც მოუვიდა, ცოტა ცუდად გახდა შეუძლოთ რაღაცა უკვე. ერთი რამე მინდა რომ ეს მე რომ მასწავლოთ ბატონო შალვა, ეს ჭირდება მიკროფონი, როგორ უნდა გავუთიშო ადამიანს, რომელიც ზედმეტს ლაპარაკობს. ხო, ის ხათაშორის აქ არ ვიცი ტექნიკურად როგორ არის, მაგრამ მაგის სწავლა მეც დამჭირდა. ესე იგი თავმჯდომარეების ალბათ ეკვე 6 თვე ან მეტი იყო გასული და როცა ბიუროს ხდომის დროს თუ პლენარის ხდომის დროს რო გაჩუმება რომ ჭირდება ადამიანს ასე თქვა სიტყვას არ ვაძლევ, ხელისქნევი და გაჩუმდი, დაწნადით, მანდატური ამბები და ვერთი 6 თვეა გასული და არჩილ თალაკვაძე მეუბნება რომ მანდო არისო ღილაკიო, დააჭერ ერთი შემასღებსო და მეკი აგაშერა ღერთმა იმის შემდეგ ძალიან თამამად როგორც კი ზედმეტად დავახოლმე ასე თქვა ნებართვის გარშე საუბარი ვაჭერ ღილაკს და სხვა შორის ერთი ღილაკია კიდე საინტერესო ბიუროს ოთახში ღილაკია რომელსაც დააჭერ და მხოლოდ შენი არის ჩართული და სხვები საერთოდ ვეღარ ერთვება ამ დროს არ მხოლოდ თითიშება ყველა მიკროფონი ანუ მარტო ერთი არის ხომ და ჩართული აა ეგ კიდე ცალკე ღილაკია ესეთი VIP ღილაკი არის მე არა მაქვს აქ ღილაკები მაგრამ რაღაცნაირად მოვახერხებ მეც რომ გავთიშო არა შენ იგაცშო არ ვაპირებ გელა შენ კაი ბიჭი ხარ ერთი აქ ჯიმი არის თუ ის თქვენ ჯაბოვიჩი ის შემოდი იმის მიკროფონის გათიშვა მინდა ხოლმე მაგრამ აი ილაპარაკოს. ხო, ილაპარაკოს, მაგრამ აი თუ ილაპარაკოს შემოვა მაშინ ახლა თუ აღმოსულია. გამოხატვის თავისუფლება ამას გულისხმობ. კი ბატონო, მაშინ მომძანდი თუ შეიძლება. რა ახლა და ნაწემი სამი თანამშრომელი გოუში ბატონო შალვა ამის გულისხმობ. ნიორი საჭყედი ეგ ვიდეო. გოუყოლებია როგორ ახარ ბატონო შალვა რა ვახარ. კაი გამარჯობა ბიძიკო, შეგაგერდავდი ბიძი მე. მოგესალმებათ პარლამენტის მეფუპეტე პოვარი, შეუპოვარი ჯიმიჯობასია მე. აგ გამევიქეთ ზე აგერა თავმჯდომარე ამას ესოინება ნისიებია იქანა და სიცხვილია პოზიცია ოპოზიცია ის მამაჭების დატოვებული დუქანი იარა იქან ახა ოხთი ფარდას ყველა ბატონ შალვას და რატომ მოხვედი რატომ მოვედი ბატონ შალვასთან და რო გადავხედე ნისიების როლს პუასოზე მარტო შალვა პაპუაშვილი და ჯუმბერ პატიაშვილი ყავს დარჩენილი და გამევიდე ხა გამგესა და წავალ წინა დედაი წინა მეუპეტერო იყო ბატონ შალვა რანაირი კაცი იყო ოცნებას ფენომას აძლევდა და ნაციონალებს ხმებს აკა კაცი იყო აგი ა აბა ბაბი ბიზიკო ჩმე მებუბედის ოჯახში ვარ გაზრდილი ხო ბაბაჩებიც მებუბედე იყო პარლამენტში მაგრამ იქ ეწერა ყოველთვის ნისის როუჩი ჩემი სახელი დაგვარი რა მითხა იცი მამიკო შვილი ვერასოს შობლის ვალიდან ვერ ამოვაო და დაიწყო დიფონო ხოლმე ასელა რომისვინე კარგად გაქვს ახლა იქ მოწყობილი ბუფეტი კი შეხედე ევრო სტანდარტები. გერმანიი და ჩავე რაგაცები და ბრიტანეთიდან, თეფშები ბრიტანეთიდან, თაფები გერმანიდანავი და მოვიდე სურსათის უნებლობაო რაგაცა, შეთითხილი რაგაცა და ჯაბოვიჩო თაგვი ხავსო ბუფეტშიო. მე ვიღებ ყმას რომან გოცირიძე რო ხავს პარლამენტში. დაალე ვინთა ჩავ. და ერთი ბატონო შალვა სასაცილოს ვერაფერს ვერ ხედავ. თავიდანვე მინდა დავზინო რომ მაჭუტაძეს რა ჭირს მაგი ჩემი კატლეტის ბრალი არა მასე იყო მაგი თავიდანვე კატლეტის ხო მე რა სიტყოდი ბუფეტის თანამშრომლებზე ბუფეტის თანამშრომლები კაი ბიჭო აუგძალ ეხლა ჩემთან აღარ ვაჭმევ ჩემთან თანამშრომლებს იმიტომ რომ 10 ვიყავით თავიდან და 4 ვარ დარჩენილი
პარლამენტარები თუ დადიან ხშირად ბუფეს. იეს ვირა, ქუთაისზე გუბასარი გიზე და რა იყო რამგანაგრია ამ ჭამაზე. მე ვიდა მოვა ხან ერთი პარტიის სახეზე დაწერს. ისიას ხან მეორე პარტიის სახეზე. შეგა მუჟივარ იმ დღეს ჩემთვის ახა ტაფას ვირთხავ ასე ბუხზე. ხოლა შემევიდა ჯამოვიჩ კატლეტი ვაჭამეო. მე ვთქარი რა შანსი არა მე ვთქარი. რატო? რატო და გევისტუმრებ მაშინ უბრალოსობით რომ მოვალა. რა ის გამსტურებელია მაგრია. თუნდაც ხო ფასდაკლება ხშირად გაქვს? რა თქმა უნდა, ფასდაკლება შალვა ნათელიშვილზე მაქვს 100%-იანი ფასდაკლება, ნიკანორ მელიაზე მაქვს 20%-იანი ფასდაკლება და ნინო ბურჯანაძეზე მაქვს 20%-იანი სკიდკა. ხო. ეს რესპუბლიკელი დედა ვიგლეი ტარი ტარს ეკიდებოდა სამარებდები მიყარიო მე ვიდე რესპუბლიკელი იგიო ჩაბაო 8 ნაწილიანი ხაჭაბურიო 5 ხარ სულ პარტიაში და 8 ნაწილიანი ხაჭაბურია ეგა მაგის დაბალგებული კაც არ ვიდახავს მე გან ოპოზიციაზე რა სიტყვე ოპო აი მე სასაულე ოპოზიცია რაღაცნაირი ხალხი არის დაპირებები მოგწეს მართლა ის ისგასტურებ არ უყარ არც მაგათად თი იმ დღეს ოპოზიცია გამოვა ეს ოპოზიცია და ჯღავიან აბა დაუმორჩილებლობა სხვა ხალხი ხვალ პარლამენტთან გემიქცევთ მე და ჩემი ცოლი ბაზარში მივიდა პროდუქტს და მეორე დღეს თვითონაც აღარ გამოდიოდა და ფუშა ის ხარჯია ვალამბე რა თქვა უნდა უგულავებევი და ეთქე წეიწუ რაღაცნაირი კაცია ო და ასე ამირთხა ტაფაზე ხელი შენი კატლეტის ჭამას ბიუჯეტის ჭამა მირჩევრიაო და ჭამოსახე რაღაცა ცირთათ რას უკვეთავენ რას უკვეთავენ მელიას ვიცოდი ქათამირო უყარდა მაგრამ ცხელი ოსტრი თუ უყარდა მაგი არ ვიცი ეს კიდე ვიდეო ეს ნორჩი ბატონაშა ეხა მეიშვილი შემოვარდება ჯღავილით ყინული მომეცი ყინულიო ჩხუბი თუ არ იცი რას იკაჭები შეგაიგე აღარ შევიდე სივიტაო რა დავილებია სასაგო ხანა კიდებს ხანა კიდებს ეიცილე მაგი რა თუ და ყინული ლეიბორისტებზე რას გქონდა ვაიმე მაგას შალვა ქართული ტრადიციული მორწმუნე ხალხი მაგები ლეიბორისტები გელა ვიცი მაგათი შეკვეთილი ხორცი მეჯერ არ ვინახე ხალე უძებავს სულ ბოლოს ბატონო შალვა ჩვენ საჩუბარი არაფერი გვაქვს იმერელი კაცი მზადები კახელი კაცი მზადები ან ჩხუბები აგძალეთ იმ პარლამენტში ან ის ტაფები დააპატარებთ თორა დაშეთქილი მაგ თავი ადამიანი ვარ მე თანგამდებელი შეგერაცა პარლამენტში ერთ რამეზე ალბათ ხოლოდ კონსენსუსი ოპოზიცია უმრავლესობა ყველა ცალცალკე მოდის და მეუბნება რომ გჭირდება ახალი კაფეს გაკეთება პარლამენტში და ეხლა მივხვდი რა ამ კას ჩავაბაროთ ეგ ამბავი არაჩვეულებრივად გამოდის ნახოთ ნახოთ თაგვები და ისინი არაკლია ზურმე თავის კაფეში და ბატონო შალვა მადლობა გადაგიხატოთ მობრძანებისთვის ელენიკო შენც დიდი მადლობა რომ დღეს ჩემი სტუმარი იყავი მადლობა კარგ საქმეს აკეთე კარგ საჭმელსაც კარგ ღვინოსაც გენაცვალე ხო და ერთ კარგ სიმღერასაც თუ შევთავაზებთ ჩემს მაყურებელს არ იქნება ურიქო მე ბატონო ماشي სესია დასრულებულია თქვა? კი, სხდომა დამთავრდა. სხდომა დასრულებულია სამჯერ და არტყით და სხდომა დასრულებულია. კი ბატონო.